საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტექსტის რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით თორნიკე ერისთავიდან, რადგან მოგიხსენებათ, რომ მაგალითად წერეთელს, ისე როგორც ძალიან ბევრ მწერალს, აქვს ასეთი ჩვევა, რომ საკითხის ძირითად განმავითარებელ ხასთან ერთად გარკვეული გადახოვებიც იყოს, რომელიც მკითხველისთვის ძალიან საინტერესოა და აი ამ გადახოვათაგან ბევრ თვალსაზრისს ამოვიკითხავთ მწერლების მიერ მოწოდებულს ჩვენთვის მნიშვნელოვანს და საყურადღებოს ნაწარმოების ანალიზისათვის. ერთ-ერთი ასეთი გახლავთ თვალსაზრისი წუთისოფლისა და უფლის ურთიერთმიმართებისა, ადამიანის როლისა და ადგილისა ამ ქვეყანაზე, რომლის შესახებაც საუბრობს მეფე სასამართლოზე. აკაკის ეს ეპიზოდი უპირველეს ყოვლისა იმისთვის ჭირდებოდა, რომ ეჩვენებინა, როგორი მოაზროვნე, როგორი ბრძენი, როგორი მჭევრმეტყველია მეფე დავით გურაპალატი, მაგრამ ამავე დროს ამით მან გადმოსცა ის საინტერესო თვალსაზრისი წუთისოფლისა და ადამიანის თუ წუთისოფლისა და უფლის მიმართებასთან დაკავშირებით, რომელიც შუა საუკუნეების მთელი საფიქრალსადარდებელი იყო და რომლის გარეშეც ქრისტიანი ალბათ არასწორად ცხოვრობს ამ სამყაროში, რადგან მან უნდა იცოდეს ეს ყოველივე, ითვალისწინებდეს თავისი ცხოვრებისათვის, რომ მიიღოს ის შედეგი, რომელიც მისთვის იქნება სასურველი, ანუ შედეგი, რომელიც საბოლოო ჯამში ადამიანის ცხონებას იწვევს. წუთისოფელი, როგორც მოგეხსენება, ცოდვასა ზედა დაეშენა, ანუ წუთისოფელი იმიტომ გახდა საჭირო, რომ ადამმა და ევამ პირველ ქმნილი ცოდვა დაიდეს და თუ მივაქცევთ ყურადღებას, ამასაც გვეტყვის აკაკი წერეთელი და ამაზეც მიგვანიშნებს. ამიტომაც ადამიანის დანიშნულება უპირველეს ყოვლისა ის არის, რომ წუთისოფელი უარყოს, სწორად გაიაროს წუთისოფლის გზა და იცოდეს მან, რომ მნიშვნელოვანი და უმთავრესი არის არა ის, რომ ამ სოფელს ემსახუროს და სოფელს ჩაებღაუჭოს, არამედ ის, რომ არ დახკარგოს უფლისაკენ გზასავალი და მარადიულად მისი თვალი და გული უფლისკენ იყოს მიქცეული. აი ვნახოთ, როგორ საუბრობს მეფე სასამართლოზე და რა ნიშნებით ახასიათებს იგი წუთისოფელს. ამბობს: ბრუნავი ქვეყანა, ვიცით, რომ ცვალებადია. ვისაც მინდობს გასწირავს, მისთვის მახედა ბადია. მოყვარეს გადაამტერეს მტერსა, გაუხდის მოყრა და დღევანდელ ხენას იცილს ახვალ, გადააქცევს ოხრა და კაცობრიობის დიდება მას მიაჩნია ჩალადა და შეუქმნივართ ჩვენ მხოლოდ ამ სოფლის მაჩანჩალადა. როგორც ხედავთ, აქამდე იგი საუბრობს იმ ორგემაგეობაზე, ანუ ორმაგ ბუნებაზე წუთისოფლისა, იმაზე, რომ მას აქვს ძალა, სიკეთე და ბოროტება პარალელურად მოგაჩვენოს ადამიანს, კეთილიც გამოგიგზავნოს და ავიცი ხვე მოაყოლოს და რომ ყოველთვის მახესა და ბადეს უგებს იგი ადამიანს, რადგან იტყუებს თავისი სიამეთიც, ანუ მას რაღაც გარკვეული სიამოვნებანიც გააჩნია და ადამიანი, რომელიც ამას აქცევს ყურადღებას, უკვე მტერსა და მოყვარეს ერთმანეთში ურევს, ანუ წუთისოფელსა და უფალს, ანუ ეშმაკსა და უფალს და ძალაუნებურად იგი ხდება ამ ქვეყნის მონა. დღევანდელი ხენას იცილი, რომ ხვალ გადაექცევა ოხრად და ტანჯვათ მას უკვე აღარ ახსოვს და ისიც არის აკაკის მიერ ბძნულად შენიშნული, რომ კაცობრიობის დიდება ჩალისფასია ამ ქვეყნად, რადგან ადამიანი მიწად უნდა იქცეს და ერთადერთი ჭეშმარიტი დიდება არის მხოლოდ ის, რომელსაც ჩვენ უფლისაგან მივიღებთ, ანუ რომელსაც ჩვენი ამ ქვეყნიური მოღვაწეობით მოვიმკით იმ ქვეყანაში. შემცდარი არის, ვინც ფიქრობს მედიდურ ეჭველობით, ან აც ერთი ანვართ ამ სუფლად უსუსურ ჭიანჭველობით. თუმცა ეს ესჭრის გონება, რომელიც უტყუარია, მაგრამ ადამისის ხმა კი ჩვენი ცხოვრება არია. გული მეურჩე თავისა ცხოვრების წინამძღვარია და ამის გამო ჩვენ საქმეს და სიტყვა შუა ზღვარია. ხშირად მონურად ვასრულებთ დღეს, რაც რიგი და წესია და იმას ვიმკით კანონად, რაც ძველ დროს დაუთესია. როგორც ხედავთ, აკაკი შეგვახსენებს, რომ ადამიანი ჭიანჭველაა და მეტი არაფერი. მას უფლის ნების გარეშე თმის ერთი ღერის გათეთრებაც კი არ შეუძლია. და თუმცა ადამიანმა იცისო, იგი ამბოს, ანუ გონება უჭრის მას და გონებით მან იცის თითქოს, რომ იგი უსუსური ჭიანჭველაა და მეტი არაფერი, მაინც ვერ ახერხებს, რომ უფლისაკენ იაროს, რადგან ამისი მიზეზიც აკაკის ჩვენთვის გაუმზადებია. ეს გახლავთ, ადამიანის სისხლმა ჩვენი ცხოვრება არია.
და ადამიანის სისხლი იწვევს იმას, რომ გული ხდება თავის მეურჩე. ანუ უფრო უკეთესად რომ გავიგოთ ეს, გული ეწინააღმდეგება გონებას. და ადამიანმა თითქოს გონებით იცის რა არის მისთვის უკეთესი, მაგრამ გული ამის შესაძლებლობას არ აძლევს. ნებები და ცოდები მას აბრკოლებს და აი ამის გამოაო აგაკი ამბობს, რომ ჩვენ სიტყვასა და საქმეს შუა ზღვარია. და მოგეხსენებათ, რომ ადამიანს სწორედ აცხონებს ის საქმე, რომელიც მან გააკეთა, საქმე, რომელიც სიტყვიერად მიეცა მას და რამდენად მოახერხებს იგი ამ სიტყვის საქმეთ ქცევას. რამდენად სწორად ცხოვრობს და რამდენად მიდის უფლისაკენ. მაგრამ ჩვენ მონურად ვასრულებთო ხანდახან რაც რიგი დაწესია, ამასაც გვეუბნება აკაკი და მოვიმკით იმას, რაც წარსულიდან მივიღეთ, თუ კი გონებას არ დავაყოლებთ ჩვენს მოქმედებას და ისე არ მოვიქცევით, როგორც საჭიროა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მეფე ამბობს ასეთ რამეს: მეცო, თქვენსავითო, ერთი ადამიანის შვილი ვარ რიგითი. და აი ამიტომ არ ჩემგან არის გასაკვირი რაიმე რომ შემეშალოს და არ ამბობს იგი რომ ყველაფერი დამიჯერეთ, რასაც ახლა მე ვიტყვი, არამედ ის პირიქით ამბობს: ერთ კაცის ნდობა ძნელია, თუნდა გადიქცეს გონებად და შეუმცდარი ამ ქვეყნად მეფეც ანუ გეგონებათო. აი ამით აკაკი გვასწავლის, რომ ადამიანები უნდა იყვნენ მთხილად. ადამიანებმა უნდა გაითვალისწინონ ის, რომ წუთისოფელი მათ თავის შუაზე დაატარებს და ამიტომ იმისთვის არის მიცემული ადამიანისთვის გონება და იმიტომ უკავშირდება იგი სწორედ გონებით უფალს და წმინდა მამები ამბობენ, რომ რატომ არის, რომ გონება ადამიანისა არის თავში, ანუ ყველაზე უფრო მაღალ ადგილში ადამიანის, რადგან ადამიანმა აი ამ ყველაზე მაღალი წერტილით უნდა მართოს მთელი თავისი სხეული, თავისი ვნებები, თავისი ფიქრები და გააკეთოს მხოლოდ ის, რაც მისაღებია გონებისთვის და არ გააკეთოს ის, რაც მიუღებელია გონებისთვის, რადგან სწორედ გონება, ცნობიერება, შემეცნება, გააზრების უნარი არის ის ძალა და საშუალება, რომელიც ადამიანს სწორად ცხოვრებისაკენ მოუწოდებს და უფლისაკენ გაუკაფავს გზას. წუთისოფელი ერთხანს გვეჩვენება მხოლოდ ტკბილად, მაგრამ შემდეგ მოდის დრო, რომელიც ის განადგურებს, როცა ის განადგურებს, ის დრო, რომელიც ადამიანისთვის იქნება ძალიან დამავკოლებელი ბევრი თვალსაზრისით და ამიტომაც ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს, რომ იგი ბოლომდე სიტყვებაში ვერ იქნება, აუცილებლად გამოავლენს წუთისოფელი თავის მათთურ სახეს და ამიტომაც ამის მაგალითად აკაკის მოჰყავს ბიზანტიის იმპერია. რომელსაც ეგონა, რომ ყველაფერი კარგად ქონდა, რომელსაც ეგონა, რომ ვარდებს კრებთა და ვარსკვლავებს ეთამაშებოდა, მაგრამ მოუვიდა ისეთი დრო, როცა უკუღმა დატრიალდა მისი ბორბალი, როცა წუთისოფელმა მასზეც იჩინა თავისი ბრჭყალები და აკაკი გვეტყვის: ვინც სვა ბოლომდე ამ სოფლის სიტკბოებისა ფიალი, ვის არ უნახავს მის ბედის წაღმა უკუღმა ტრიალიო. აი ესეც არის იმის გასაზრებლად, რომ ადამიანი უნდა ხვდებოდეს მარადიული არაფერია ამ ქვეყნიურობაში და მიუხედავად იმისა, ის დიდი სახელმწიფო შვილია თუ პატარის, დიდარი კაცია თუ ღარიბი, ლამაზი თუ მახინჯი, მან უნდა იცოდეს, რომ ბოლოს არ შერჩება ის, რაც მიეცა, ბოლოს წაერთმევა, რადგან ეს არის სახე და ხასიათი წუთისოფლისა და ხანგძლივ ეს სოფელი გაახარებს ვინმეს განა თაფში ურას მწარენაღოს მტრისას მისი გამოცანაო, გვითხრა აკაკიმ გამზრდელშიც. ამიტომაც ადამიანმა სწორედ იმაზე უნდა იფიქროს, რომ უფალს უყუროს. და ამიტომაც არის, რომ აკაკის მას შემდეგ, რაც დაგვაფიქრა წუთისოფლის მუხთლობაზე, ნაწარმოებში შემოაქვს ზეცის იდეა და უკვე მკითხველის თვალს იგი ზეცისაკენ მიმართავს. ზეცა დაჰყურებს ქვეყანას თვალითალ მობიერითა, გამოსდის, გამოაბრძმედებს ჭირითა მრავალფერითა და ამისათვის არ გუმართებს წარკვეთა სასოებისა. კუბოს კარამდე მძებნელი ჩვენ უნდა ვიყოთ შვებისა, გულგატეხილი ყოველი მოღალატია თავისა, უარმყოფელის ჯულისა მისივე საესავისა. აი როგორც ხედავთ, აკაკიმ გვასწავლა, რომ ადამიანს მარადიულად უნდა ახსოვდეს ის, რომ ზეცა დაჰყურებს ამ სამყაროს, რომ ვინც გაწირა წუთისოფელმა, მას არ გაწირავს უფალი, გაგახსენებთ რუსთაველსაც: ღმერთი არ გასწირავს კაცსა, შენგან განაწირსაო. და აი ამიტომ ადამიანს სულ უნდა ჰქონდეს განცდა იმისა, რომ ეს მრავალფეროვანი ჭირი და განსაცდელი, რომელიც ბედმა მოუვლინა და რომელსაც უფალი დაუშვებს ადამიანზე, ვთქვათ, იმიტომ რომ სოლომონ ბრძენისა არ იყოს უფრო მეტად გამობრძმედოს იგი, უფრო მეტად გამოახურვოს, რადგან ოქრო სანამ არ ჩავარდება ბრძმედში და სანამ არ გადნება, მანამ იგი ვერ მოიშორებს იმ მინარევებს,
იმ სახეობას ლითონისა, რომელიც ძვირფასი ნამდვილად არ არის. Და აი ამიტომაც ადამიანი თუ ქვეყანა განსაცდელით გამოიბრძმედება. აი ეს განსაცდელი მას ადამიანს ან ქვეყანას მისცემს ძალას, რომ ხვალინდელი დღე უკეთესად წარმართოს და ხვალ უკვე გამობრძმედილმა და ჭირსაშინა გამოტარებულმა უკეთესად იცხოვროს. და აი ამიტომაც მთავარი რაც არის აკაკის აზრითა და სწავლებით, ეს არის, რომ ადამიანს მარადიულად უნდა ჰქონდეს რწმენა, მარადიულად უნდა ჰქონდეს სასოება, მან არ უნდა დაკარგოს იმედი იმისა, რომ ერთ მშვენიერ დღეს უფალი მას მოხედავს და უფალი სიკეთით შეუცვლის ყოველგვარ უბედურებას. თუ გავიხსენებთ, თორნიკე ერის თავი სწორედ ამისკენ მიდის. იგი მიდის ცისარტყელასკენ. აი გავიხსენოთ, რომ ნაწარმოების ფინალი სწორედ ეს არის, რომ უნდა გადმოეშვას შვიდფეროვანი სარტყელი ცისა, მახარობელი ტკბილ იმედისა. ანუ აკაკის ამით იმისი თქმა უნდა, რომ როგორც გინდა გვიჭირდეს და როგორც გინდა გვცემოს ცხოვრება, ან როგორც გინდა თავზე დაგვამხოს ჩვენი ქვეყანა, თუ ჩვენ არ დავკარგავთ იმედს, რწმენას და თუ ჩვენ ვიქნებით უფლისკაცები და არა მიწისკაცები, აუცილებლად გათენდება ბედნიერი დრო და აუცილებლად ვიხილავთ ცისარტყელას. ეს ცისარტყელა გაგახსენებთ, ნოე წინასწარმეტყველმა იხილა. იხილა მან ნიშნად იმისა, რომ ადამიანსა და ღმერთ შორის მშვიდობამ დაისადგურა. იხილა მაშინ, როცა წარღვნით მთელი კაცობრიობა იყო განადგურებული და გარდა იმ არსებებისა, რომლებიც ნოეს კიდობანში იყვნენ, დედამიწაზე უკვე სულიერი არსება აღარ იყო. თითქოს ჰქონდა ადამიანს შესაძლებლობა ასეთ დროს ან ცნების მოვლენა, მომენტი ისეთი, რომ მას ეფიქრა, რომ უფალი უკვე ხელ აღებულია ქვეყანაზე, უფალს უკვე აღარ სურს ამ ქვეყნის გადარჩენა. მაგრამ ის ხალხი, რომელმაც შეინარჩუნა რწმენა და სასოება, გადარჩა და კაცობრიობამ გააგრძელა თავისი არსებობა. აი ამიტომაც ნოემ იხილა ცისარტყელა, როგორც სიმბოლო მშვიდობისა და სიკეთისა და ადამიანსა და ღმერთ შორის ურთიერთობის აღდგენისა. აი სწორედ ეს არის მაგალითი იმისა, აკაკის აზრით, რომ თუ ჩვენ სწორად ვიცხოვრებთ და გვეცოდინება, როგორ უნდა მივმართოთ უფალს, როგორ უნდა გვიყვარდეს იგი, ან როგორ არ უნდა დავკარგოთ იმედი და რწმენა უფლის სიკეთისა და უფლის ხვალინდელი დღის გათენებისა, უფლის მიერი იმედით საუფლო დღის უკეთესად რომ თქვათ გათენებისა და დადგომისა, აი ამიტომ ადამიანს ექნება ყოველთვის ის დღე, დაუდგება ის დღე, რომელსაც იგი დაიმსახურებს თავისი კეთილგანწყობითა და თავისი გულითა და სულით. რაც შეეხება ომის სცენას, აქვე უნდა შეინიშნოს, რომ აკაკი დიდოსტატურად, ნამდვილად დიდოსტატურად ასახავს ომს. იგი მხედართმთავრული ტალანტით დაალაგებს ჯარებს. შემდეგ აი ამ ომსაც წარმართავს ისე, რომ მკითხველი გრძნობს, როგორი შემართებით იბრძვის ეს ქართველი ჯარი, ან და როგორ უყურებს თითქოს აკაკი აი ამ ბრძოლას, როგორ მონაწილეობს თითქოს თვითონ აკაკის და მკითხველიც ამ ომში და როგორ განიცდიან ისინი ბრძოლას. და თითქოს მკითხველს შემოეპარება ასეთი სევდა. სევდა იმისა, თუ ადამიანები როგორ ინადგურებენ თავს და როგორ ანადგურებენ სხვებსაც. სულ ერთხელ გვეძლევა სიცოცხლე, მაგრამ იმის ნაცვლად, რომ ეს სიცოცხლე გამოვიყენოთ და ვიყოთ თბილები ერთმანეთის მიმართ და მოსიყვარულენი, ამის ნაცვლად ადამიანები იმას გეგმავენ, თუ როგორ უკეთესად და როგორ სწრაფად მოუღონ სხვას ბოლო, როგორ გაანადგურონ ქვეყნები, ჯარები და როგორ დაიდონ სისხლი ცოდვად და თითქოს ამას ცოდვათაც კი არ თვლიან. აი მაშინ, როცა ასეთი ლამაზია სამყარო, მაშინ, როცა უფალმა ადამიანს არჩევანი მისცა და უფალმა საშუალება მისცა მას გაერჩია სიკეთესა და ბოროტებას შორის, მას გაერჩია სილამაზესა და სიმახინჯეს შორის, ურთიერთის პატივისცემას, ურთიერთის ხელის წაშველებასა და ურთიერთის ხოცვაჯლეტას შორის. და აი ამიტომაც არის, რომ აკაკი საგანგებოდ ბრძოლის დილა რომ თენდება, საგანგებოდ გვიჩვენებს როგორია ამინდი, როგორი დილა თენდება, როგორი საოცარი, რომ იქნება ადამიანები გონს მოვიდნენ და იქნება ბუნების აი ამ საოცარმა სილამაზემ და დიდი შემოქმედის უფლის მიერ ჩვენთვის ბოძებულმა სიკეთემ ადამიანი გონს მოიყვანოს და მან გადაიფიქროს ეს სისხლის სათხევლად მზადება და ერთმანეთის წინააღმდეგ მგლური მოქმედება, მაგრამ ეს არ ხდება. თუმცა აი ეს სურათი თავისთავად იმდენად შთამბეჭდავია, რომ მინდა წაგიკითხოთ. ვითა ეთერი მზეთუნახავი საყვარლის მლოდეთ რთის და კანკალებს, სახეს ვარდისფრად იღებავს გზნობით და იელვარებს სურვილით თვალებს,
ისე განთიათ ცისკრის ვარსკვლავი ლაჟვარცაზე და კაშკაშით თრთოდა და ფერმიხტილად ნათელ ძლიერი მზისა ამოსვლას ეშხით შესტრფოდა. თითქოს ქვეყანაც მითმოხიბრული, გამსჭვალულიყო მისის თანგრძნობით და უგალობდა ციურ ნანინას საიდუმლო და უცნაურ გზნობით. სურნელთან ფენი დილის ნიავი, ბალახთ ბიბინი ფოთოლ შრიალი, ბანს ააძლევდა ღთიურ ნანინას და ათანხმებდა მათ ძალთა ძალი. ციური ნიჭის მისაღებელად ვარდმა კოკობმა თავი ახარა, ცრემლად დაეცა გულზე მანანა ააელფერა და გაახარა. თურმე ბულბულიც ამას უცდიდა, თავისებურად იწყო მას ტვენა, თითქოს უნდოდა მით მოეტანა ცოდვილ ქვეყნისთვის კურთხევა ზენა. მაგრამ ამა დროს საზარელი ხმით უცბად რაღაცამ დაიგრიალა და მით სიხარბემ ჯოჯოხეთისამ გამოაჩინა ბოროტი ძალა. როგორც ხედავთ, მთელი ქვეყანა ღთიურ ნანინას მღერის. ნანინა ამ შემთხვევაში აღებულია როგორც განსაკუთრებულად ტკბილი საგალობელი. თითქოს ცდილობს მთელი სამყარო, ფოთოლი, ბალახი, ხე, ბულბული, ვარდი, ვარსკვლავი, მთვარე, აბსოლუტურად ყველაფერი ცდილობს, რომ ადამიანს დაანახოს უფლის როგორც უზარმაზარი შემოქმედის სიკეთე, დაანახოს მისი შექმნილის სილამაზე და მშვენიერება და მოუწოდოს, რომ დატკბეს ამ ყველაფრით. მაგრამ ამის ნაცვლად ადამიანები, როგორც ხედავთ, ჯოჯოხეთს აძლევენ ძალას. ადამიანები აძლიერებენ ჯოჯოხეთის ხმას და თუ ერთი მხრივ რჩება ეს ღთიური ნანინა, სიტკბო, სიკეთე და სიყვარული, მეორე მხრივ შემოდის ჯოჯოხეთური სიმყრალე და ჯოჯოხეთური ხმაური. ანუ შემოდის ეს ბუკნაღარის ხმა, ჯარის გუგუნი და ხმლების ელვარებით გამოჩნდება ის საშინელი გენიური ცეცხლი, რომელიც ჯოჯოხეთში ანთია და რომლითაც ადამიანებმა, ჯარებმა ერთმანეთი უნდა დახოცონ. წუთისოფელთან ურთიერთობის თვალსაზრისით და უფალთან ურთიერთობის თვალსაზრისით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სახე აქვს აკაკის შემოტანილი ნაწარმოებში. ეს გახლავთ მიჯაჭული ამირანის სახე. რადგან მიჯაჭული ამირანი ქართული ზღაპრის მიხედვით სწორედ იმის გამო დაისაჯა ასეთნაირად, რომ მან ვერ შეიშნოვა, ვერ დააფასა უფლისაგან მოცემული წყალობა. იგი ქრისტე ღმერთის ნათლია იყო, გაგახსენებთ ქართულ ვარიანტს, მაგრამ იმდენად გათამამდა, რომ უფალთან ჭიდაობა მოინდომა და ამის გამო იგი უფალმა დასაჯა. რადგან ადამიანი ვერასოდეს გაამპარტავდება ისე და ვერასოდეს გამაყდება ისე, რომ მან ჩათვალოს, რომ იგი უფალზე ძლიერია და ეს მას მიეტევოს. შეუძლებელია ეს მას მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი უგუნურებით მოსდის და ეს უგუნურობა ბოლოს უნდა დაისაჯოს. აი სწორედ ამიტომაც ამირანი ასეთია ქართული ზღაპრების მიხედვით, თუმცა ამირანია მაინც და გულისყლება ადამიანს, რომ მისმა მიჯაჭვამ გამოიწვია ერთი დიდი უზარმაზარი შესაძლებლობების მქონე ადამიანის ამგვარი დასჯა და ყველას აქვს სურვილი, რომ ამირანმა აიშვას თავი. აი აკაკია სწორედ ის პოეტი, რომელმაც ამირანს სხვა ჟღერადობა მისცა და ქართულ სამყაროში ამირანი მან შემოიყვანა როგორც გმირი, რომელიც იბრძვის თავის გადარჩენისათვის და გახადა სიმბოლო საქართველოსი. საქართველოს ამირანია თავის მტრებთან შედარებით, რომლებიც ყავყორნები არიან მასთან მიმართების თვალსაზრისით, ბევრად ნაკლები ძალღონი აქვს და ბევრად ნაკლები სულიერება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამირანია მიჯაჭული და იგი ჯაჭვების ახსნას ელოდება. როგორც ხედავთ, პოემაში მოდის ჯარი უზარმაზარი გამარჯვების შემდეგ. ჯარი იშვიათად ბედნიერი. ჯარი, რომელიც მსგავსი ძალით არ არის იმდროინდელ მსოფლიოში არც ერთი ლაშქარი. და თითქოს უნდა იგი ბედნიერების საგალობელს გალობდეს, მაგრამ აი ამის ნაცვლად ჯარი გულში მჯიღის ცემით მღერის ამირანზე. კავკასიის მაღალ ქედზე მიჯაჭული ამირანი არის მთელი საქართველო და მტრები კი ყვავყორანი. მოვადრო და თავს აიშვებს იმ ჯარს, გაწყვეც გმირთა გმირი, სიხარულით შეიცვლება ამდენი ხნის გასაჭირიო. აკაკის არ გამოუყენებია სხვათა შორის ქართული ვარიანტი ამ ზღაპრისა. იგი იყენებს პრომეთეს მითს, რადგან ალბათ გახსოვთ, რომ პრომეთეა სწორედ ის გმირი, რომელიც უფალმა დასაჯა, კერძოდ დასაჯა ზევსმა ამ შემთხვევაში, იმისთვის, რომ მან ცეცხლი მოუტანა ადამიანებს.
და სწორედ ეს სასჯელი მიიღო მან, იგი მიჯაჭული იქნა მთაზე, რომელიც თაც თვით ამ ბერძნული წყაროების მიხედვითაც შესაძლოა იყოს კავკასიონი და ძალიან ხშირად პრომეთესა და ამირანს ერთმანეთთან აკავშირებენ ხოლმე. პრომეთე დაისაჯა იმისთვის, რომ ცეცხლი მოიტანა. Სწორედ ასე ამბობს აკაკიც. კავკასიის მაღალ ქედზე იყო ამირანი მიჯაჭულიო და ქვეყნად ცეცხლის მოტანისთვის გულს ცეცხლი არ ნელდებოდა, მაგრამ რაღაც მანქანებით გული ისევ მთელდებოდა. ანუ აკაკიმ აიღო ამ შემთხვევაში პრომეთეს ვარიანტი და ამირანი გამოიყვანა მთლიანად კეთილშობილ გმირად, რომელიც ადამიანებისათვის იყო გარჯილი და ადამიანებისათვის ცეცხლის მოტანისთვის დაისაჯა. ამით უფრო მეტად შეესაბამებოდა ეს სახე საქართველოს, მე ასე მგონია, და ამიტომაც გამოიყენა აკაკიმ ეს სიმბოლო და გვითხრა ის, რაც ასე ძალიან უჭირდა მე-19 საუკუნის საქართველოს. მან მე-10 საუკუნის დიდი საქართველოს ასახვით თავისი საქართველოს, ანუ მე-19 საუკუნის საქართველოს დიდი ტკივილი გვიჩვენა და გვიჩვენა, რომ ერთდროს ამირანი ქვეყანა, რომელსაც ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ერთდროს მთელი საქრისტიანო დაეცვა, დღეს ასე მძიმედ იყო, დღეს მიჯაჭული იყო, დღეს თავისუფლება დაკარგული იყო, ყვავყორნები გულს უკოდდნენ და ის იძულებული იყო ებრძოლა, რომ იქნებ როგორმე ჯაჭვი და ბორკილი შემოეხსნა. როგორ შემოიხსნის ამირანი ჯაჭვსა და ბორკილს? და როგორი ხილავს იგი იმ ცისარტყელას, რომელიც ასე საჭიროა? აი ამისთვის აკაკიმ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი შემოიტანა ნაწარმოებში, რომელიცაც ნამდვილად ძალიან მომხიბლავი გახადა თორნიკე ერისთავი და ძალიან საინტერესო. ნაწარმოების ფინალში აკაკი გადმოსცემს სიზმარს. იგი არ ამბობს, როდის არის ეს სიზმარი, რადგან ყველაზე უფრო საქმეში ჩაუხედავი მკითხველისთვისაც კი გასაგებია, რომ აქ არის ანაქრონიზმი, ანუ დროის არევა, ანუ სულ მნათი, როგორც აკაკი ამბობს, ღირსეული ადამიანი, პატიოსანი ადამიანი, რომელსაც სული განათებული აქვს მადლით, ვერ იხილავდა ვერც ქეთევანს და ვერც თამარს მე-10 საუკუნის საქართველოში. აი ამიტომ აკაკი ამ შემთხვევაში საგანგებოდ მიმართავს სიმბოლურად, ამბობს, ვინ არის ეს სულმნათი, გვიმალავს ამას და ამბობს, სულმნათსა საქართველოსას ღვთისმშობლობა დღეს ერთი სიზმარი ენახა ქვეყნად, ჩამოსულიყვნენ ნინო ქეთევანი და თვით თამარიო. ანუ გასაგები უნდა გახდეს, რომ ნინო ქეთევანი და თამარი ასე გულმოდგინეთ, რომ ლოცულობენ საქართველოს კეთილდღეობისა და აღდგომა აყვავებისათვის, ლოცულობენ სწორედ მე-19 საუკუნის დაცემულ და განადგურებულ საქართველოზე. რადგან მე-10 საუკუნის საქართველოს ასეთი ტკივილიანი, ასეთი სევდიანი და ასეთი წუხარებით სავსე ლოცვა არ შეესაბამება. ლოცვა ყოველთვის კარგია, მაგრამ იმედიანი უფრო მე-10 საუკუნის საქართველო დიდი საქართველოა, რომელმაც გადაარჩინა ქვეყნიერება, ამიტომ მას არ ჭირდება ასეთი ტკივილი და ცრემლისღვრით ლოცვა. აქაც ისევე როგორც ამირანის სახეში, აკაკი სწორედ მე-19 საუკუნის საქართველოსთვის დააწყებინებს ლოცვას ამ უძვირფასეს მანდილოსნებს საქართველოს ისტორიაში და საინტერესოა თავისთავად ისიც, რომ აი ამ მანდილოსნების ჩამოთვლის დროსაც ნინო, ქეთევანი და თამარი. იგი გარკვეულ ანაქრონიზმს უშვებს, რათა მკითხველი მიახვედროს, რომ შემთხვევითი არ არის ეს წყობა და შემთხვევითი რამის თქმა არ უნდოდა მას, რადგან დიდი მწერალი, როგორც წესი, შემთხვევით და შეცდომით არაფერს აკეთებს. ნინო გახლავთ სიმბოლო რწმენის, რადგან მან შემოიტანა საქართველოში ქრისტიანული სარწმუნოება და სწორედ მისი ხელშეწყობით გამოცხადდა იგი სახელმწიფო რელიგიად. აი ამიტომაც ნინოს ხელს უპყრია ჯვარი ვაზისა, ნიშანი დიდი ქრისტიანობის. ქეთევანი გახლავთ სიმბოლო იმედის, რომელიც ნაწილ-ნაწილ დაგლიჯეს, მაგრამ ერთადერთხელ დაიკვნესაო, როგორც მის შესახებ გაოცებულები შენიშნავდნენ უცხოელი მისიონერები, რომლებიც დაესწრნენ მის წამებას. ერთადერთხელ, როცა მას ტანსაცმელი შემოახიეს და მკერდი გაუშიშვლეს და ესეც მას მოუვიდა არა იმის გამო, რომ ეტკინა, არამედ იმის გამო, რომ შერცხვა. და აი როცა ასეთი დიდი მანდილოსანი ასე გადაიტანდა იმ ტანჯვა წამებას, ცხელ შანთებს და სხეულის ლუკმა-ლუკმა დაფლეთას, მაგრამ ხმასაც არ ამოიღებდა, არის სწორედ სიმბოლო უდიდესი იმედის. იმედის, რომ უფალი არასოდეს მიატოვებს თავის ჭეშმარიტ შვილს და იმ სასოების, რომელიც მას გზას უნათებდა სასუფევლისკენ. ხოლო თამარი, როგორც ყველაზე დიდი დედა, ყველაზე დიდი ქართველი მეფე ქალი, საოცარი სილამაზის პატრონი, არის სწორედ სიყვარულის სიმბოლო ქართველი კაცისთვის. და ის, რისი თქმაც აკაკის უნდოდა, რისთვისაც მან მთელი ეს პოემა ააწყო, ძივივით აკინძა,
გახლავთ ის, რომ უნდა ეთქვა ქართველი, როგორც კი შეაერთებს რწმენას, იმედსა და სიყვარულს. ანუ ძველი ქართულით რო ვთქვათ, სარწმუნოებას, სასოებასა და სიყვარულს, მას ყველა პრობლემა მოუგვარდება და იგი აუცილებლად იხილავს იმ ცისარტყელას, ანუ თავისუფალ, ბედნიერ, მშვიდობიან ლახ საქართველოს, რომელიც ასე ენატრება მას და რომელიც არ აქვს მე-19 საუკუნეში, რომლის გამოც ასეთი დარდით წერს აკაკიც თორნიკე ერისთავს და რა მიზნითაც გვიჩვენებს დიდ წარსულს, რომ მისი გამოყენებით უკეთესი მომავლისათვის ვიზრუნოთ. გმადლობთ ყურადღებისთვის.